და დღის სხვა მნიშვნელოვანი ახალი ამბები სომხეთში აღმოჩენილ საზეიმო კომპლექს იგლასთან დაკავშირებით განცხადებას აცხადებს უსაფრთხოების სამსახურიც. უწყებაში აცხადებენ, რომ სომხეთის და საქართველოს უსაფრთხოების სამსახურების ხელმძღვანელებს შორის შედგა კომუნიკაცია ამ საკითხზე. უწყებები ერთობლივად იკვლევენ სომხეთის ტერიტორიაზე იარაღის მოხვედრის საკითხებს. ამავე ინფორმაციას აცხადებს შინაგან საქმეთა მინისტრიც. ეს გადაჭრით არ შეიძლება თქვა, რომ ტრანზიტად საქართველოს გავლით შევიდა სომხეთში. კი ბატონო, ისინი შეიძლება ამას ამბობენ, მაგრამ ჩვენ დეტალებს ვარკვევთ და აუცილებლად საზოგადოებას ვამცნობთ ამის შესახებ. იარაღის საქართველოს გავლით სომხეთში შესაძლო მოხვედრის ფაქტს აფასებენ დეპუტატებიც. წლების განმავლობაში არ დაფიქსირებულა მსგავსი ტიპის შემთხვევა. ჩვენი უსაფრთხოების სამსახურები არიან კონტაქტზე სამხედრო უსაფრთხოების სამსახურებთან, მიმდინარეობს გამოძიება და ამიტომ გამოძიების დასრულებამდე ჩვენის მხრიდან კომენტარების გაკეთება არ იქნება სერიოზული, მაგრამ დავველოდოთ გამოძიებას. ჩვენ გვაქვს იმის ტექნიკური საშუალებები, რომ დავადგინოთ საჭიროების შემთხვევაში, თუ ასეთ ფაქტს აქვს ადგილი, ამიტომ ჯობია რომ გამოძიებას დავველოდოთ და მხოლოდ ამის შემდეგ უკვე სახელმწიფო სამსახურები გააკეთებენ შესაბამის განცხადებას. საზოგადო დანადგარი, რომელიც საქართველოსთან სომხეთის მიმართულებით მიდის და ამის საქმის ურჩე ქვეყნის უსაფრთხოება არ არის, ეს ჩავთვალოთ, რომ საქართველოს ქვეყნის უსაფრთხოება არ არსებობს. სადაც ძალიან სამწუხაროა. ეხლა უნდა გაერკვიონ მას შორის ქვეყანა შორის ხდება, აცხადებს სომხეთის შინაგან საქმეთა სამინისტრო, რომ საქართველოს ტერიტორიიდან გადმოსულია ეს დანადგარი და დაკავებულია დე ფაქტო იმის ყარაბახის ხო, როგორც გავიგე, როგორც თავდაცვის ყოფილი მინისტრი, ეს დანარჩენი დასადგენია საქართველოს ხელისუფლებას პირველ რიგში, მოხდა თუ არა მართლა საქართველოს ტერიტორიიდან აი ამ საზეიმო დანადგარის გადასვლა. ჩვენ ვითხოვთ კომპლექსურ გამოძიებას, როგორ მოხდა ამ საბაჟო გამშვე ფუნქციაზე აღნიშნული დანადგარი, რა გზა გაიარა ამ დანადგარმა, არის თუ არა სიტყვაზე ამ დანადგარის ასე ვთქვათ წარმოშობის ადგილი, რომელიმე სამხედრო შენაერთი საქართველოსი, რომელი საბაჟო პუნქტები გაიარა, თუ ის არის შემოტანილი, უშიშროება, უსაფრთხოება, ძალოვანი უწყებები უნდა მუშაობდნენ აი ამ მიმართულებით, მაგრამ ნაცვლად იმისა, რომ პასუხი გაეცეს აი ამ ძალზედ მნიშვნელოვან საკითხებს, რომელიც ქვეყნისთვის არის პირველ რიგში მნიშვნელოვანი, ნუ ისინი პოლიტიკური დევნით არიან დაკავებულები. ნაციონალური მოძრაობის ბათუმის ოფისში